ძალიან საინტერესო საიმედი რეკომენდაციის დრო დადგა მარიამ დინარაძეა უკვე ჩვენ სტუდიაში და რა თქმა უნდა ძალიან დიდი ყურადღებით გისმენთ. მოგესალმებით. ნატრიუმის ბენზოატი არის ესეთი კონსერვანტი, რომელიც თვალსაზრუნველი ჩვენ ჯანმრთელობისთვის არ არის, მაგრამ ამის მიუხედავად ძალიან ბევრი პროდუქტის შემადგენლობაში გვხვდება. აქ ხაზი მინდა გაუსვა, რომ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელს მსოფლიოში მისი გამოყენება პროდუქტებში არის ნებადართული. და ბუნებრივია გვაინტერესებს ხომ რომელ პროდუქტებში გვხვდება, რა ზიანის მოტანა შეუძლია ჩვენი ჯანმრთელობისთვის და ასევე როგორ უნდა ამოვიცნოთ, როგორ უნდა გავიგოთ, არის თუ არა ამა თუ იმ პროდუქტში ნატრიუმის ბენზოატი. სწორედ ამ შეკითხვებს უპასუხებ მე დღეს და ასევე რეკომენდაციებს გაგიზიარებთ კეჩუპთან დაკავშირებით, პროდუქტთან, რომელიც გამორჩევათ ალბათ დამეთანხმებით, რომ ბავშვებს უყვართ, იმიტომ რომ აი ყველა ბავშვს თუ ხარ დაკავშირებული კეჩუპით. ყემალს ურჩევნიათ კეჩუპი, ტომატისაცებელს ურჩევნიათ კეჩუპი. ამას თავისი მიზეზი აქვს და ამ მიზეზეც გეტყვით აუცილებლად და ხარისხიანი კეჩუპის არჩევის წესებსაც გასწავლით. საბედნიეროდ კეჩუპი მიეკუთვნება პროდუქტების იმ ჩამონათვლას, რომლის ხარისხის დადგენაც მეტნაკლებად მაინც შესაძლებელია დაუშვათ ლაბორატორიული კვლევების გარეშე, ანუ ვიზუალური შეფასებით და ასე შემდეგ. ჩაატარებ ექსპერიმენტს. კი ბატონო, ამ ყველაფერს ჩვენ მე დღეს დაგაკვალიანებთ მოკლედ და დღეიდან უკვე ყველაფერი გეცოდინებათ, მაგრამ პირველ რიგში მე მინდა მოვისმინოთ პასუხი შეკითხვაზე, არის თუ არა კეჩუპში რაიმე სასარგებელი, ანუ შეუძლია თუ არა მას სასარგებელ თვისებებით გამოირჩევა თუ არა. ეს შეკითხვა დავუსვით ტორონტოს უნივერსიტეტის პროფესორს და შეგვიძლია ამ შეკითხვაზე ახლა ძალიან საინტერესო პასუხი მოვისმინოთ. სახელწოდება კეჩუპი ჩინური წარმომავლობისა, კეპჩაპ ჩინურად თევზის საწებელს ნიშნავს. სწორედ თევზისა და სოკოს გამოყენებით მზადდებოდა თავდაპირველად აღნიშნული სოუსი. კეჩუპს ჩინური მხოლოდ სახელი შემორჩა, რადგან მე-19 საუკუნეში ამერიკაში შეიქმნა ტომატისგან დამზადებული სოუსი, რომელსაც არაფერი საერთო არ ჰქონდა პირვანდელ კეჩუპთან, გარდა სახელისა. დღეს კეჩუპის არაერთი სახეობა არსებობს, თუმცა კლასიკური კეჩუპის შემადგენლობაში მხოლოდ წყალი, ტომატი, შაქარი, მარილი და სანელებლები უნდა შედიოდეს. ასეთი შემადგენლობის პროდუქტი საკმაოდ სასარგებლოა, რადგან პომიდორში, რომლისგანაც კეჩუპი მზადდება, შედის ძალიან სასარგებლო ნივთიერება ლიკოპენი. ლიკოპენი არის პომიდრის შემადგენლობაში შემავალი ნივთიერება, რომელიც მის სიცითლეს იწვევს. ის ძლიერი ანტიოქსიდანტია და უჯრედებს დაზიანების განიცავს. მას სიმსივნის საწინააღმდეგო მოქმედება აქვს. კვლევებმა დაადგინა მისი ანტისიმსივნური მოქმედება პროსტატის, ფილტვებისა და კანის კიბოს წინააღმდეგ. ჩვენმა კვლევამ აჩვენა, რომ გაცილებით ბევრი ლიკოპენია პომიდრის მომზადებულ სოუსებში. გამომდინარე იქიდან, რომ კეჩუპი პომიდრის ხარშვის შედეგად მიღებული პროდუქტია, მასში გაცილებით დიდი რაოდენობითაა ლიკოპენი წარმოდგენილი, რადგან ხარშვის პროცესში პროდუქტში ლიკოპენის შემცველობა იმატებს. როგორც ნახეთ, ბოლო მოულოდნელი იყო ნიკოტინი. კი, ან ძალიან დაუფასებელი შეიძლება ითქვას, მხოლოდ უარყოფითი თვისებები არის ცნობილი მომხმარებლისთვის კეჩუპის და როგორც გაირკვა საკმაოდ სასარგებლო, დიდი სარგებელი არის ლიკოპენის სახით. მაგრამ იმისთვის, რომ ეს ლიკოპენი ჩვენ ორგანიზმს აითვისოს, გასათვალისწინებელია ორი რეკომენდაცია. ერთ წუთის სანამ ორი რეკომენდაცია სიტყვი დავაზუსტოთ, ანუ ხარშვის მომენტში იმატებს ეს საფრთხეები და საფრთხეში მავნე თვისებები. პირიქით, სასარგებლო ლიკოპენი არის პომიდორში და ხარშვის პროცესში მრავლდება ლიკოპენი, რაც უფრო დიდი ხანსხვა ჩვენ მას, მით უფრო მეტი რაოდენობით არის ლიკოპენი მასში წარმოდგენილი. იმიტომ რომ ტომატი და ისევე როგორც კეჩუპი არის კონცენტრირებული და შესაბამისად ეს ლიკოპენიც არის მასში კონცენტრირებული და დიდი რაოდენობით. მაგრამ ეს ლიკოპენი ჩვენმა ორგანიზმმა რომ აითვისოს, საჭიროა რომ რკინის შემცველ პროდუქტებთან ერთად არ მივირთოთ. მაგალითად, ხორცი კეჩუპით შეიძლება, საშიში არ არის, მაგრამ აქ უნდა გვახსოვდეს, რომ ეს ლიკოპენი დაიკარგება, იმიტომ რომ რკინა, რომელიც არის ხორცში, განეიტრალებს მას. ეს არის ერთი რეკომენდაცია და მეორე, აუცილებელია, რომ კეჩუპი იყოს ხარისხიანი და ხარისხს განაპირობებს მასში ტომატის რაოდენობა. უნდა იყოს ბევრი, რაც შეიძლება ბევრი დიახის. რაც თქვი ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რეალურად მშობლები ხო, ანუ რაღაცა ცდილობენ, რომ აი კვირაში რამდენჯერმე ბავშვმა ხორცი მიიღოს. ეს ბევრი ოჯახისთვის არ არის ადვილი რა და წარმოიდგინე რომ ეხა ის რაღაც კეჩუპის ესე იგი პატარა კობზით ხო მოსმა უკვე ანეიტრალებს.
ნეიტრალებს რკინას. Არა, პირიქით რკინად ნეიტრალებს კეჩუპი არსებობს. ხორცი შეგერგებად, კი, ხორცი შეგერგებად, მაგრამ ეს ნიკოპენი, რომელიც არა ნაკლებ მნიშვნელოვანი და სასარგებლო კომპონენტია ამ პროდუქტის, ასევე ძალიან სასარგებლოა. Ამიტომ უმჯობესია რომ კი ბატონო, ხორცთან ერთად, კი, მაგრამ სხვა პროდუქტებთან ერთად უნდა უმჯობესია რომ მივიღოთ. Და რა თქმა უნდა, ხარისხს უნდა მივაქციოთ ყურადღება. Როგორც გითხარით, ხარისხის დადგენა შესაძლებელია ვიზუალურადაც და ამისთვის მე წამოვიღე ორი, ერთი საუკეთესო კეჩუპი, რომელიც შემხედა, ერთი ყველაზე სხვა, ერთ-ერთი ყველაზე უფრო ცუდი. Კი, ნახეთ როგორი სხვაობაა ხომ მათ შორის და გეტყვით. პირველ რიგში რასაც უნდა დავაკვირდეთ, ეს არის ფერი. Არავითარ შემთხვევაში ნატურალური კეჩუპი არ უნდა იყოს აი ასეთი ალისფერი, სტაფილოსფერი, მოვარდისფრო და უნდა იყოს წითელი, ან შეიძლება ოდნა მოყავისფრო წითელი, მაგრამ წითელი. Ეს ერთი. Მეორე არის კონსისტენცია. ნახეთ, აი ესე გამოძრავებისას ეს არის ჟელესმაგვარი კონსისტენციის და ეს დაახლოებით ისეთი როგორც აი ვაშლის პიურე, ხო, გახეხილი ვაშლის პიურე ყოველას გვინახავს, გვიჭამია, კარტოფილის პიურე, დაახლოებით ასეთი უნდა იყოს ნატურალური და კარგი. გამოძრავება არა, მაგრამ გულ გაქანება. Კარგად დამახსენდა ეგ სიტყვა ფოთაშორის და თავი შევიკავე არ ვთქვი. Და ასევე უნდა დავაკვირდეთ, თუ კარგად დააკვირდებით მაგედან არ ვიცი რამდენად შესამჩნევია, ეს ანუ უხარისხო კეჩუპი არის გამჭირვალე. არ უნდა იყოს კეჩუპი გამჭირვალე წესით, იმიტომ რომ პომიდრის სოუსი არ არის, ხო, გამჭირვალე. Თუ პომიდრისგან არის დამზადებული და არა სხვა ინგრედიენტებისგან, ის გამჭირვალე ვერ იქნება და კიდევ ერთი ესეთი სახალისო ექსპერიმენტია თეფში, ასე დიდ თეფშზე, ბოლოსკენ, აი ცოტა, ერთი დაახლოებით ერთი ჩაისკოვზი უნდა დააწვეთოთ. ორივე კეჩუპს დავაწვეთებ, რომ შედარებისთვის ჰქონდეს როგორც ხარისხიანი. მაგრამ იცი რა უნდა გითხრა, მაგრამ აი ეხა შერასაც იყენებ, ესეთები არის ძირითადად კაფე ბარებში შემხვეთრია ზუსტად ეგეთი. იმიტომ რომ იაფიღირს და ეკონომიას აკეთებენ. ამიტომ იქაც უნდა მიაქციოთ ყურადღება და ნახეთ ეხლა შენი კეჩუპითი არა. ამას გაჭრიალებ და ხარისხიანი აუცილებლად ჩამოვა უფრო ნელა წესით და უხარისხო უფრო ჩქარა. ხარისხიანი მორბის მარია. Არა, იმიტომ რომ ბევრია ცოტა უფრო. Არა, ხარისხენი მათ დაიტოვა ის ფორმა შეინარჩუნა, ნახე ის როგორ პროექტივით წამოვიდა. აა, გასაგები. გამოიწუთა. Და რაც ამ ხარისხიანი იყოს, შაქრის შემცველობა მაინც მაღალია, ხო? აა, დიახ. Problema არის ის, რომ სწორედ ბავშვებს მოსწონთ იმიტომ ხარისხი ზოგადად, რომ მოსწონთ მასში სიტკბო. შაქარი ააქტიურებს ჩვენი ენის რეცეპტორებს და კიდევ უფრო გემრიელი გვეგემრიელება, არამხოლოდ ბავშვებს, უფროსებსაც. სწორედ ამიტომ კეჩუპს რომ არ ქონდეს შაქარი ასეთი გემრიელი, ვერ იქნება. ერთ-ერთ გადაცემაში ისაუბრე რამდენიმე პროდუქტზე, რომელიც აი ამ ფორმულით არის შექმნილი, რომელიც აი გაყვარებს თავს და მე ეს გინდა და ბავშვებსაც ეს ძალიან მოქმედებს. ერთ-ერთი ესე კი კეჩუპიც არის. კეჩუპიც მიეკუთვნება, კი ბატონო, ამ ჩამონათვალს და გარდა ამისა, როდესაც კეჩუპით ვჭამთ, კეჩუპის ნაკლი ესეც არის, რომ იმდენად გემრიელი გვეჩვენება, კერძი რომ უფრო მეც ვჭამთ, ვიდრე უნდა ვჭამდეთ. მოკლედ, მე გაგაცანით ეს მეთოდები, მაგრამ არც ერთი ამ მეთოდის გამოყენება არ დაგჭირდებათ, თუ მაღაზიაში შეხვალთ და წაიკითხავთ ეტიკეტს კეჩუპის შემთხვევაში. აი, ეს უნდა მეკითხოთ, ხო, ვერ ვიმლით და კეჩუპის შემთხვევაში ყოველთვის არის სწორი და ზუსტი ინფორმაცია მითითებული და ახლა მე გაგაჩვენებთ საუკეთესო კეჩუპის შემადგენლობა როგორი უნდა იყოს და ცუდი კეჩუპის. ყველა საწერია. ყველა საწერია და ყველა საწერია სწორად. ესე იგი, წყალი, პომიდრის პასტა, შაქარი, ძმარი, მარილი და სანელებლები. ეს არის იდეალური კეჩუპის შემადგენლობა. ასეთი არაერთი ბრენდი, ამასაც დავაკონკრეტებ, კეჩუპი ხდება საბედნიეროდ საქართველოში, თუმცა ხდება აი ასეთი წყალი, ტომატის პასტა, სახამებელი, რომელიც საერთოდ არ უნდა იყოს, მაგრამ თუ პირველ სამეულში წერია, ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან დიდი რაოდენობით არის, რიგითობასაც აქვს მნიშვნელობა. ძმარი, შაქარი, ასპარტამი არის შაქრის შემცველი, ხელოვნური შაქარი დამატკბობელი, სანელებლები, გემოს გამაძლიერებლები. ეს არის ის, რაც მათ შორის ნატრიუმის გლუტამატი, რომელსაც ქონდა ჩვენ და ჩვენ მაყურებელმა იცის, რომ ენის რეცეპტორებს ააქტივებს და კიდევ უფრო გემრიელი გვეჩვენება ის, კალიუმის სორბიტი და ნატრიუმის ბენზოატი, რომელსაც დიახ, რომლითაც დავიწყე დღევანდელი რუბრიკა. ის არის საეჭვო დანამატების სიაში. რას გულისხმობს ეს საეჭვო დანამატები და რატომ არ არის ის სასურველი ჩვენ ჯანმრთელობისთვის? ამისთვის ნახოთ ნატრიუმის ბენზოატის განმარტება.
Natriumis benzoati tetri peris pchnilia, romelits etichetze 600 აღნიშნული იყოს როგორც E211. Misi დანიშნულება პროდუქტების ვადის გახანგრძლივება და მათი დაცვა გაფუჭებისგან, თუმცა ის რაც იცავს პროდუქტს, შესაძლოა ზიანს აყენებდეს ჩვენს ჯანმრთელობას. Ამერიკის მედიცინის ეროვნული ბიბლიოთეკის ოფიციალურ გვერდზე ვკითხულობთ, რომ ბოლო კვლევების თანახმად ნატრიუმის ბენზოატი არ ახდენს მწვავე უარყოფით გავლენას ადამიანის ორგანიზმზე, თუმცა ამის მიუხედავად საჭიროა მომავალი კვლევების ჩატარება ბენზოატის ქრონიკული მეტაბოლური ზემოქმედების შესასწავლად. Არაერთ ამერიკულ გამოცემაში დაიბეჭდა სტატია შეფილდის უნივერსიტეტის პროფესორის პიტერ პიპერის კვლევაზე, რომელიც ამტკიცებს, რომ ნატრიუმის ბენზოატის მიღება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ასკორბინის მჟავასთან, იგივე C ვიტამინთან და C ვიტამინიან პროდუქტებთან ერთად. C ვიტამინთან ანუ ასკორბინის მჟავასთან ნატრიუმის ბენზოატი შედის რეაქციაში და მიიღება ერთ-ერთი ყველაზე აგრესიული კანცეროგენი ბენზენი და შესაბამისად იწვევს სხვადასხვა სახის ონკოლოგიურ დაავადებებს, როგორიცაა შარდის პუშტის, საღლაპავის, კუჭის, ნაწლავის, ფილტვის ონკოლოგიური დაავადებები. Თუმცა საბოლოო კონკრეტული მტკიცებულება, რომ ნატრიუმის ბენზოატი დიდ საფრთხეს უქმნის ადამიანის ჯანმრთელობას, ჯერჯერობით არ არსებობს. ამიტომ ჩვენი რეკომენდაციაა, სანამ არ დაზუსტდება აღნიშნული დანამატის გავლენა ორგანიზმზე, არ მიიღოთ ხშირად პროდუქტები მისი შემცველობით. ყველაზე ხშირად კი ნატრიუმის ბენზოატი გამაგრილებელ სასმელებში, საკონდიტრო ნაწარმში, ჯემებში, სოიო სოუსში, მაიონესსა და კეჩუპის შემადგენლობაში გვხვდება. Ამიტომ ყიდვისას გაეცანით შემადგენლობას და მოერიდეთ პროდუქტებს ნატრიუმის ბენზოატის შემცველობით. Როგორც მივხვდი, ეხა გადასარევი არ არის ეს ნატრიუმის ბენზოატი. ნატრიუმის ბენზოატი, ეს სწორედ კიდევ ერთხელ ვიტყვი მაყურებლისთვის, კიდევ უფრო დეტალურად განმარტავ, რას ნიშნავს საეჭვო დანამატი. საეჭვო დანამატი არის, რომ რაღაცა კვლევებით მისი საფრთხები დასტურდება, მაგრამ იმისთვის, რომ საბოლოო გადაწყვეტილება იქნეს მიღებული, აიგრძალოს ან შეზღუდვები დაწესდეს და ასე შემდეგ, ამას ჭირდება გარკვეული ძალიან დიდი დრო ხშირად. Ამიტომ შედის ეს პროდუქტები ან დანამატები საეჭვო დანამატების სიაში, ასე გვეუბნებიან, რომ საეჭვოა, მაგრამ დასაშვები არის იქამდე, სანამ მისი უარყოფითი გავლენა ზემოქმედება ორგანიზმზე ბოლომდე არ დადასტურდება. მაგრამ როცა გვესმის საეჭვო, როცა გვესმის კანცეროგენი და ძალიან ძიმე დაავადებები, ბუნებრივია, თუკი შეგვიძლია რომ უარი ვთქვათ ამ პროდუქტებზე, უმჯობესია რომ ვთქვათ. Აქვე კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, რომ საქართველოში არ არის ეს პრობლემა მხოლოდ, ნატრიუმის ბენზოატიანი პროდუქტები იყიდება ყველგან, ვერ ნახავთ. ჩვენი ძვირფასი პროდიუსერი ყურში მეუბნება, რომ კეჩუბის მომზადება სახლის პირობებში არის ძალიან ადვილი. მეთანხმები ამაში თუ არა, შენ ამზადებ თვითონ კეჩუბს? მე ვერ ვამზადებ, მაგრამ გამისინჯავს სახლის კეჩუბს. სახლის კეჩუბი გამისინჯავს, რომელსაც აქვს ზუსტად იგივე გემოვნური თვისებებით გამოირჩევა, მაგრამ მასაც აქვს შაქარი. Და შაქარზე კიდევ ერთხელ მინდა გავამახვილო, სამაგიეროდ არ აქვს ბენზოატი. Натриუმის бензоати, натриუმის бензоатис гараше продукц, просторет конкретულად кетчупс, нахავთ თითქმის ყველა მაღაზიაში, არაერთ სხვადასხვა ბრენდის. ანუ ელემენტარულად ეტიკეტს თუ წავიკითხავთ, რაც მეც კი ვერ ვასწავლე ჩემ თავს და მაყურებელს რაღა უნდა მოუწოდო, იმიტომ რომ რაღაც არ გახსენდება, რა იყიდულო. რამდენ რაღაცას კითხულო, იყიდულო ყოველ დღე და ყველას შეფუთვართულია, როცა იყიდულო. თუ წავიკითხავთ, გავიგებთ, რომ შეგვიძლია ავარჩიოთ და ეს бензоати არ მოხვდეს ჩვენს ორგანიზმში. Ти там кетчупит შევჭამოთ. Сторон. Я, мит упро, როცა кетчупს ეხება საქმე, იმიტომ რომ кетчуპის შემადგენლობა ძალიან მარტივი გასაგებია. Ну, карк кетчуპში ყველა სიტყვა უნდა იყოს ნაცნობი. Да სულ ხუთი ინგრედიენტი დავუბრუნდები კიდე თუ შეიძლება შემადგენლობას, იმიტომ რომ ჩვენ არჩევის წესები ვისწავლეთ ის, რომ სასარგებლოა ლიკოპენის გამო кетчуპში არის სასარგებლო თვისებები, მაგრამ ჩნდება კითხვა, არის თუ არა საფრთხე და შაქარს მინდა დავუბრუნდე, იმიტომ რომ შაქარი ინგრედიენტი თუ არის, ესე იგი არ გვინდა რა. Шакари არის ძალიან დიდი რაოდენობით. ამ კონკრეტულ პროდუქტში ზუსტად ამდენში ავწონე, ზუსტად ამდენში არის აი ამდენი შაქარი. აი ახლა ამაში არის აი ამდენი შაქარი. და ზუსტად 4 შაბათს აუბრუნდით, რამდენი კოვზია რეკომენდებული ერთი ადამიანის ყოველ. და ამიტომ არის ესეთი მიმზიდველი. ამიტომ არის მიმზიდველი, მაგრამ შაქარს რატომღაც ჩვენი მოსახლეობა ვერ აღიქვამს როგორც საფრთხისმცველ პროდუქტს. სინამდვილეში სოფლიოში რაც კი საფრთხისმცველი პროდუქტებია, ერთ-ერთი ყველაზე უფრო ალბათ სამეულში შაქარი არის, მაგრამ რატომღაც ესე ვერ ვიჯერებთ, იმიტომ რომ მომენტალური უარყოფითი ზემოქმედება არ აქვს და წლების ჭირდება, რომ რაღაცა თავისი უარყოფითი კვალი ჩვენს ჯანმრთელობაზე დატოვოს და ასევე ძმარი
ძმარი რაც მინდა გავამახლო ყურადღება, ძმარი არის დიდი რაოდენობით კეჩუპში და ვისაც აწუხებს კუჭი, მათთვის კეჩუპი ამის გამო არ შეიძლება, იმიტომ რომ აუცილებლად ეს პრობლემები კიდევ უფრო გაუმძაფრდება. Ეხლა ყველანაირად ვცდილობ აკრძალვები დაგვიწესო, მაგრამ კეჩუპი მაინც არის მოსახლეობისთვის ძალიან საყვარელი კერძი. ეტიკეტი წაიკითხე და ისე გაგმე. მე მაგალითად ჩემს მაგალითზე გეტყვით, მე ყი ჩემს სახლში ყოველთვის არის, მაგრამ იმის მიუხედავად რომ დიდი რაოდენობით შაქარი არის მასში, მაგრამ ვცდილობ რომ სხვა პროდუქტებიდან შაქარი არ მივირთვა. თუ მაგალითად ბავშვი, ან უფროსი დღის განმავლობაში არ ჭამს ნამცხრებს, არ ჭამს შოკოლადებს, მე მაგალითად ყავას ვსვამ უშაქროდ და ასე შემდეგ, ეს შაქარი რაც ამაში თქვენ ვერ შეჭამთ ერთ ჯერზე იმდენ კეჩუპს რომ ახლა ძალიან ბევრი შაქარი მიიღოთ, მაგრამ თუ თქვენს რაციონში ისედაც არის პროდუქტები, გაზიანი სასმელი, ნამცხვარი, ჯობია კი უამრავი რამ. ამიტომ ჯობია ჩემი რეკომენდაცია რომ ქართული საწებელი სახლში გაკეთებული ტომატის საწებელს გულისხმობ, ან თუნდაც ნაყიდი ყოველთვის უმჯობესია, იმიტომ რომ მაშინ არ არის შაქარი და გაცილებით და არის დიდი რაოდენობით ლიკოპენი, ის რაც არის კეჩუპშიც. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მარიამ.